ირაკლი ალასანია სერგეი ლავროვს შეხვდა აუდიენცია მიუნხენში შედგა, სადაც რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი უსაფრთხოების კონფერენციაზე დასასწრებად ჩავიდა. ალიანსი საქართველოსთვის ლიდერის ხმით ლავროვმა მკაფიოდ დააფიქსირა, რომ საქართველოსა და რუსეთს შორის დაძაბული ურთიერთობების განეიტრალება უნდა. ალასანია ამბობს, რომ რუსეთის მოკავშირეობას არ აპირებს, თუმცა მოსკოვთან დიალოგის დაწყებას აუცილებლობად მიიჩნევს. უსაფრთხოების კონფერენციის ფარგლებში ქართველი პოლიტიკოსი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებსაც შეხვდა. საუბრის მთავარი თემა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და თვითმმართველობის არჩევნების დემოკრატიულად ჩატარება იყო. რაც შეეხება ლავროვის შეხვედრას, პოზიციები მათი მხრიდან კონკრეტულად 12 აგვისტოს შეთანხმების შესრულებაზე, იმაზე, რომ ეს იყო უდიდესი შეცდომა რუსეთის ფედერაციის მხრიდან აღიარების ნაბიჯის გადადგმა, ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, ამ საკითხებში არის აზრთა კარდინალური სხვადასხვაობა. მან დამიფიქსირა, რომ მის ინტერესებში შედის, რომ ეს ურთიერთობები არ იყოს ისეთ მდგომარეობაში, როგორც დღეს არის, და მისი მხრიდან გააკეთებს ყველაფერს, რომ დარეგულირების პროცესი დაიწყოს.